საღამშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია სტუდია 4, მე ჟურნალისტი სოფო ცერცვაძე ვარ. დღევანდელი გადაცემის სტუმარია ქვემო ქართლის გუბერნატორი პაატა ხიზანაშვილი. მოგესალმებით ბატონ პაატა, პირველ რიგში მინდა გკითხოთ, როგორ ხართ? საღამშვიდობისა, დიდი მადლობა. განწყობილი ვარ, რა თქმა უნდა, რაღაც პროგრესულად და ვფიქრობ, რომ სწორედ ჩვენი ქვეყანა გადადის იმ ახალ ფაზაში, რასაც ქვია მართლა უკვე მართლა მდგრად განვითარებაზე გადასულა და იცით, ესეთი ადვილად არ ყოფილა თურმე ყველაფერი სამყაროში. ძალიან რთულია, რომ უცებ ძალიან დიდი დაძაბულობით დაიწყო მუშაობა და ესე გააგრძელო. დაძაბულობაში რას გულისხმობთ? დაძაბულობაში გულისხმობ იმას, რომ როცა ძალიან აქვს დიდი სურვილები, აქვს რომ მიაღწიო რაღაცა წარმატებას და აუცილებლად გააკეთო ძალიან ბევრი, მაშინ უფრო მეტი პრობლემა გვხვდება და ბუნებრივია, რომ ეს სიჩქარე ზოგჯერ ხელს გიშლის კიდეც. თუმცა მიუხედავად ამისა, ეს 4 წელი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრს გვიკიჟინებენ, რომ თითქოს ბევრი შეცდომა დაუშვით, მე მაინც ფიქრობ, რომ ეს იყო წარმატებების წელი. განსაკუთრებით ეს გასაგებია იმ ადამიანებისთვის, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ჩართული ამ პროცესებში, ამ ძალიან ბევრი ასეულობით პროექტების განხორციელებაში, მისი დაპროექტებიდან დაწყებული და დამთავრებული მათი განხორციელებით. თქვით, რომ იყო პრობლემები. ძირითადად რა პრობლემებს წააწყდით ბატონო პაატა მუშაობის დროს? აი, მაგალითად, პირველ წელს იყო ეს პროექტების შეძენის პრობლემა, იმიტომ რომ ფაქტობრივად, როცა ნულიდან იწყებ, მაშინ პროექტები არ გაქვს და პროექტების შეძენა, სანამ პროექტებს შეიძლება, სანამ პროექტებს წინასწარ გეცოდინება, თუ რა უნდა გააკეთო, ამასობაში გადიოდა, რა თქმა უნდა, დრო. ამაზე ტენდერები, როგორც მოგესალმებათ, რომ აუცილებელი იყო, რომ ტენდერები განხორციელებული იყო ამაში. ამიტომ პირველ წელს ძალიან გაგვიჭირდა, რომ დაგვიწყო დროზე ამ ჩვენი პროექტების განხორციელება. ტენდერების მხრივ იყო პრობლემები? რა თქმა უნდა, ეს პრობლემები სამწუხაროდ კიდევ გრძელდება, იმიტომ რომ ადამიანმა ისწავლეს უკვე, ეს საბაზრო ეკონომიკა ისეთია, როცა შენ თავისუფალ კონკურენციაში ხარ ჩართული და ბევრი ისეთი არაკეთილსინდისიერი იურიდიული პირი, რომელსაც არ აქვს შესაბამისი კვალიფიკაცია, არ არის მზად ამა თუ იმ პროექტის განხორციელებისთვის და მაინც შემოდის ტენდერზე, მაინც დებს ძალიან დაბალ ფასს და შემდგომ ეს პრობლემას ქმნიან შემდგომ ამ პროექტის განხორციელებაში, იმიტომ რომ მიმდინარეობს შემდეგ საქმეები გადადის ჯერ გარჩევებში, მერე საქმე გადადის სასამართლოში და ეს არაკეთილსინდისიერი ფირმები გვიშლიან, რომ ღირსეულად იმ იურიდიულმა პირებმა, რომლებიც მზად არიან, აქვთ შესაბამისი კვალიფიკაცია და შეუძლიათ, რომ ეს პროექტი განახორციელონ, მათამდე სანამ მივა, მანამდე უამრავი პრობლემა გაჩნდა. კანონი არ არეგულირებს ამ ყველაფერს? რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეულ ეტაპზე არეგულირებს, მაგრამ ჩვენ ვართ თავისუფალ ბაზარზე. თავისუფალი ბაზარი თავისთავად ითხოვს იმას, რომ ყველას უნდა მიეცას თანაბარი შესაძლებლობა. მაგრამ სამწუხაროდ, აი, მორალურ იმას რო დაუშვათ ადამიანებს, არ შეუშალონ ხელი აღშენებლობის პროცესს, აი ეს ამას კანონი ჯერჯერობით ვერ არეგულირებს. ეგრეთ წოდებული შავი სია არა გაქვთ, რა თქმა უნდა, ეს კომპანიები, რომლებიც გიშლიან, ასეთ შავი სიები არსებობს, მაგრამ იცით, რომ უამრავი ჩვენთან ძალიან იოლია იურიდიული პირის დაფუძნება. ძალიან როგახსენებათ, რომ ერთი ფანჯრის პრინციპია და ძალიან მარტივია, რომ შექმნა რამდენიც გინდა იმდენი იურიდიული პირი და შემდგომ დაიწყო მუშაობა. ძალიან მალევე და ეს ერთ მხრივ ხო ხედავთ, რომ ძალიან კარგი ტენდენციაა, იმიტომ რომ გართულებული არ არის, რომ დაიწყო და ბიზნესში ჩაერთო, მაგრამ მეორე მხრივ ის ყველას ხო ვერ ჩასვა მშავსიაში. ძალიან ბევრია ესეთი არაკეთილსინდისიერი ფირმა. მაგალითად შეგვიძლია მოგიყვანთ, რომ თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში ჯერჯერობით, აი 12 მსურველი იყო, ასე ვთქვათ, კონკურენტი იყო და აქედან უკვე 6 კონკურენტი, ისინი ვინც დადო ყველაზე დაბალი ფასი, უკვე ამოვარდა ამ სიიდან, იმიტომ რომ არ ქონდათ შესაბამისი კვალიფიკაცია, ვერ დაადასტურეს, ვერ წარმოადგენდა შესაბამისი დოკუმენტაცია და რა აღმოჩნდა, რომ ეხლა მივდივართ და მივყვებით ამ სიას, ზოგიერთ სასამართლოში დაობს და ის ვინც რეალური ფასი დადო, ის ვისაც შეეძლო, რომ ეს პროექტი შეესრულებინა, თანა საბავშვო ბაღის პროექტია, ეს ხომ ჩვენ შვილებს ეხება, ეს ეხება მომავალს და შესაბამისად, აი, კანონიერად იწელება, ასე ვთქვათ, კანონიერად ჭალებში ვამბობ.
ამიტომ მე მოუწოდებ რა ყველა ბიზნესმენებს რომლებიც მუშაობენ რა თქმა უნდა მათ შორის ძალიან ბევრია კვალიფიციური ძალიან ბევრია კეთილსინდისიერი და იცით რომ ჩვენ შარშან 851 პროექტი განვახორციელეთ სხვათა შორის ძალიან ხარისხიანი პროექტები იყო და ისეთ გამოჩნდნენ ისეთი ფირმები რომლებიც მართლა ღირსეულები არიან მაგრამ ბევრია ბევრია ისეთი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა როგორც თქვენ საუბრიდან გამომდინარე ირკვევა მითხა კითხო სახელმწიფო რას აკეთებს ამხრივ აი ამის შესაჩერებლად რაიმე ბერკეტი არ აქვს სახელმწიფოს თქვენ როგორც ძანეთ ერთადერთი თითქოს შავი სია უნდა იყოს რომელიც როცა ადამიანი ერთხელ მოხვდება მაგრამ მოგეხსენებათ რომ ამ ფირმების შეცვლა ძალიან ნიულად შეიძლება გადასვლა გადმოსვლა და ყოველას ახლა ვერ იმასთან და საერთოდ მე მიმაჩნია რომ შავი სია ეს არ არის და უშოთ იქ რაღაცა ანაცია და გამოსავალის ზემნა. გამოსავალი არის ალბათ კიდევ უფრო მეტად უნდა დავხვეწოთ ჩვენ კანონმდებლობა. გასაგებია, კარგით. ბატონო პატა, მინდა გთხოვთ რომ ზოგადად შეაჯამოთ გასული 6 თვე, რა გაკეთდა ამ პერიოდის განმავლობაში და რაც მთავარია, რა სარგებელი ნახა ხალხმა. ამ 6 თვის განმავლობაში უკვე მოგესანებათ რომ სადღაც ბუნებრივია რომ ცირთად ჩვენი პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები მოხედულობაში, ესენი გზები, ეს არის მშენებლობები, ჩვენ ზოგიერთ რაიონებში ძალიან რთულია ზამთრის გამო რომ ეს პროექტები დაიწყოთ ხოლმე ზამთარში. ამიტომ სადღაც აპრილ-მაისში იწყება ასეთი პროექტები და უკვე 150 პროექტი მიმდინარეობს. თან როგორც მოგახსენეთ, ამ პროექტების ჩვენ დოკუმენტაცია წინასწარ შევიძენ თვითონ პროექტები, თვითონ საპროექტო დოკუმენტაცია წინასწარ იყო შეძნილი. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ რომ საფხულის განმავლობაში თითქმის ყველა პროექტი რომელიც დაგეგმილი ჰქონდა და ეს არანაკლებია ვიდრე გასულ წელს, ჩვენ ამ პროექტებს სადღაც სექტემბრისთვის უკვე თითქმის დავამთავრებთ და ჩვენ უკვე დავიწყებთ მუშაობას მომავალი წლის პროექტებზე. ანუ 150 პროექტი აი ამჟამად მიმდინარეობს, ესენია როგორც მოგესანებათ რომ ეს მე გეუბნებით მხოლოდ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, თორე ისე უამრავი სხვა პროექტი მიმდინარეობს. ნახეთ გახარჯვის მხრივ იყო რაიმე პრობლემები? არა, თანხებზე არ არის პროექტ არავითარი პრობლემა იმის გამო რომ მოგესანებათ რომ ჩვენ მუშაობთ უკვე გეგმიურად. ანუ ყველაფერი არის წინასწარ დაგეგმილი და წინასწარ გათვლილია და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა ყველამ უკვე მიიღოს ძალიან კარგი გამოცდილება ამ წლების განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში როგორც ფინანსისტებმა, როგორც მენეჯერებმა და ეს პროექტები იცით აწყობილია. ჩვენ თითქმის უკვე აღარ ჭირდებათ რომ ჩვენ თვალი მივადევნოთ, მონიტორინგი ჩავატაროთ, იმიტომ რომ შესანიშნავად აეწყო სამსახურები გამოცდილება მიიღეს იმ თანამშრომლებს, რომლებიც შესაბამის სამსახურებში მუშაობენ და მე მინდა მთლიანად აი მთელი გადაწყვეტით გითხრათ, რომ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში ყველა პროექტი მიმდინარეობს ძალიან ისეთი ხარისხიანად, ძალიან კარგი პროექტებია. ძირითადად მან ჩვენ აქცენტები ავიღეთ იმაზე, რომ ეს იყო საბავშვო ბაღების ახალი ბაღებისა და რემონტების დაახლოებით 20-მდე საბავშვო ბაღს ვაშენებთ, იმიტომ რომ მოგესალმებით, რომ მომავალი თაობა არის ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტული მიმართულება და მათ შორის რემონტებიც არის და თანაც აი მაგალითად ბულნიში რამდენიმე საბავშვო ბაღი რემონტება, თანაც რომ ნახოთ ძალიან მაღალი ხარისხია თვითონ. შეიძლება არის საუბარი ხარვეზებზე, თვითონ როგორ შესრულებულია სამუშაოები. საინტერესოა ვინ აკონტროლებს ამ ყველაფერს? არის ზედამხედველობის სამსახური? რა თქმა უნდა, ყველა მუნიციპალიტეტს აქვს თავისი ზედამხედველობის სამსახური და ბუნებრივია გააჩნიათ პროექტსაც, ზოგიერთ პროექტში ჩვენ ვიხმართ სპეციალისტებსაც და ამის გარდა თქვენ ისით რომ ექსპერტიზა თავდება ყველა პროექტი. ისე არავინ არ იბარებს თუ არ იქნება ექსპერტიზა და ამ შემთხვევაშიც საკმაოდ კვალიფიციური კადრები გაიზარდნენ და კვალიფიციური კადრები არის. ერთადერთი არის პატარა პრობლემა ის რომ მათი ხელფასები შესაბამისად ცოტა დაბალია და ფიქრობ რომ რადგან სამუშაოთა მოცულობა დიდი სამუშაო და პასუხისგებლობა დიდია, მაგრამ მასთან შედარებით ხელფასები დაბალია. ეს პრობლემა, მე მიმაჩნია რომ ეს არის პრობლემა, მათი მატერიალური სტიმულირება. ძირითადად მაინც რა პრობლემები იყო მუნიციპალიტეტებში და რა მოგვარდა და ჯერ კიდევ რა არის მოსაგვარებელი? როგორც გითხარით, რაც ეხება მშენებლობებს, ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ამ ხრივ პრობლემები არ გვაქვს. იმიტომ რომ ამ წინსწრებით მივდივართ, ასე ვთქვა და მე არ ვიცი ახლა ჯერჯერობით თლათ ვერ გეტყვით სხვა მუნიციპალიტეტებში რა ხდება არა ქვემო ქართლში, მაგრამ ჩვენ გვაქვს ამ ხრივ წინსწრება და ხო გითხარით, რომ ძალიან მალე დავამთავრებთ ამ პროექტებს, იმიტომ რომ თლიანად ჩართულია ყველა მუნიციპალიტეტი ამ მუშაობაში.
Рачей хеба, да уж, из проблемы, с ромели проблемы, без адреи, хозогерт, мы проблема. Когда идти, а у кана плаза. Магал тат, зогерт муниципалитет, чеби, и хоцкали с проблема. Тат, али руца гавек, это да, мы считаем, что турмы, где би, он не шнел лувани. Маграм, могу их сэнэ, батру гасуца, с цалем беврик задавагет. Маграм, тлия на твердаге, битору, гансак утребит, соплис где бис. Проблема дресац дгас, томца сахем цепок, где бзец мединарио, бзрес саму шауэби, могу их сэнэ, батру ай, Сторы Тбилиси, Гутис Мимартуле базе Миндинерёбс, Талин Серьезу да Харисхияни Мушауба Мидис, Асеве Дманиси, Гомаре Тис Мимартуле базе, Асеве Гамуцхаде Булия, Тендери да Гза Болум Демива, Сахем Ципо Гзари, Дамаши Муниципалитеты, Бемона Целю Базари, Ребен Маграм, Шида Соплис Гзеби, Ай Сопел Чориси Гзеби, Эс Гзеби Мойтховски, Де Упрометат Беру Мушауба, Симитору, Диди Оденова, Залиенда, Ойла Сверцу, Да Бит Тунца. Тунца дманиши, больниши да марнеуши. Ძალიან интенсивно твоим динарем, всехла, сорет шида соплис гзебис, мо асфальтиребули варианты. Чуен муша обдит има за ца инфраструктуры са министру та нертат, ром эгрец одебули чкари гзеби гау кетебина, бетонис гзеби, маграм, черджуробит, ай технику ру документации с момза дебиса, с катуле бисаш, Первый мы видит им пасам деро, что мы уходим инвесторы, австралийские инвесторы, ромелиц, талиен да гучка ревта дреши, эрт холод эрт, макана шед леба, ром эрти километр из дагус. Да че хаба гази пицци реба, сарцави системы с проблема со смелцаз, целям беури сопелия, хвал бы там это ахмавит гази пицци реби скареше. А себе сарцави системы скареше, да, со смелец колес скареше. Каре ганат ребе, ах хрень. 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 Тум тари соплеби садат кетеробит, то ари соплеба. Ари, магра мэсар дзали нишуяти гамуна клиси. Тиритадат, титкмис, отхмуцдати процент, эсак и тхебе, могу ребулия. Да могу их сэнэ батро, а кари гапопили. Ану, адгилобри вихели суплебис, муниципалитеты бис компетенция ши радшедис, да радшедис централу вихели суплебис, са министру ебиса, да мати дакуем дебаре були, сип ебис, са агенту ебис, дакуем дебаре баши. Асэром, ам мартуле бит мушао бац интенсиурат медио, да и тундат сарцхауэ мартуле бит. Могу их сэнэ батро, шаршан, тлиянат сакартолус масштабит, титкмис атас километр земети магистрали гакет, да. Да, тлиян, кое мукарчи, гансак утребули такти урат мушаобен, боло ури целия, сорет мелиурации самса хурма, шедзлором, дзири тади проблеме би мои гуаре бина, дзвели. Тлиянат гапартахе були, ом тели инфраструктура, сарцкавиц глиса. Да, амжамат, из проблеме би махсов срот, кое не етерзат шират гадио, да, рома айк цкали арари, айк цкали эхла модис, мара мэри агарик неба, да, эсет им информация би гадио, да, эхла, Есть проблемы, ведь цел сарари. Мы имеем сару вам бобру, а уж от хвала пери могу арибулять. И мы то, что он мог их сэнэ батро, что он арвиха, не потому что там есть свои станометровые методы, тум цам интенсивурат мим динаре, обс мушао ба амхрип, титон муниципалитет, обши пермери птан мим динаре, обс мосахле оба санжом, что он нагада увидит сорит экономи ури цвис, сори цвис, цветовани цвис, маграм, держи рубич, если бы мисси инфраструктура арасебос, Арт культура, арт себе обсамисе, а мы то, а мы мартуле битво адзелере, битво мушао басро, параллельно гура тратку вам да икнеба, тлиенат, тентели системы с реабилитация, маграм, а мы станови, чо на даузу гуд скали, збурне бриви, а мы то, чо еще гуд злеро. Атчер накле бит скали, мы вихмару, да шеде гикиде орджеру проумете игос. А сэру, а мы мартуле битво, мусахле обастан самушао киде беврия. Сабало, другур пикроп, трудис агмой пхрэба, истарченили проблемы бирома из тгэст гас муниципалитет. Ичит, эрти да ори цели, а мисту сагмариси аркопила, да, арик арцик не буда, верик не буда, буне бриве, митору, эс система ихом триянат мишуэ були. Пакто бриват ихо, аравинар пикроп, да, им централур фигуразе. Чуэни, айам, куэкани са, раци, урабан, расад пироне бакуя, да, расад скуя пермери, расад скуя адамияни, ромалис, кмнис. Амазе акценты арико араздрос, там тавари икоро рагаца шекнили ко рагаца пасади. Арвици вишчирдебо да эсколапери. Да буна бриверу ам пасадурма дамок и дебулебам. Имас ро адамияне би асуткват рагаца, адамияне би сусим холуд, Штай го не бинет ро, ай рагаца саги, рагаца кетебо да нимденет вичо улик, не с адамияне би амас ро. Согжи риджере бденки децам сгапрепс. Аман гаму ицу я исром, тлиенатам, тели, куэкана нелела ешо бода, Айам фактобриватым грэваши.
ყველა ფერი ხო თან და თან იშლებოდა და ეხლა პროცესი ამ აღშენებლობის აღდგენის პროცესი საკმაოდ რთულად მიმდინარეობს იმიტომ რომ მოგახსენებათ რომ არ არის მარტო საკმარისი არ არის ის რომ შენ იყო პროფესიონალი შენ არ არის საკმარისი ის რომ შენ გქონდეს ფინანსები არ არის საკმარისი ამასთანავე აუცილებელია გარკვეული მენტალიტეტიც რომ თლიანად ყველამ დაიწყოთ აღშენებლობა თლიანად დაიწყოთ ყველა მუშაობა მხარი მხარს მიიცეთ და აი ამ ყოველწორედ ამის შემდეგ მივახწევთ შედეგს. რა შეეხება სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამებს, რომ გითხრათ ბატონ პატა, რა პროგრამები განახორციელა ჩვენს რეგიონში უწყებამ და რამდენად მნიშვნელოვანი პროექტები იყო ეს? სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და მის ასე ვთქვათ, მის სააგენტოებთან, ისინი ძალიან აქტიურად მუშაობენ ჩვენთან. თითქმის ყველა მუნიციპალიტეტთან ჩვენ გვაქვს ძალიან სწრაფი კომუნიკაცია. ესე იგი ყველა მიმართულებით, ყველა სააგენტო, მათ აწყებული მელიორაციიდან დამთავრებული ასე ვთქვათ, სურსათისუნებლობით. სულ ყველა მუნიციპალიტეტების ჩვენ საბჭოში იღებენ პირდაპირ მონაწილეობას ისინი და მოგეხსენებათ, რომ სადღაც დაახლოებით 90,000 კაცმა მხოლოდ ქვემო ქართლში მიიღო მონაწილეობა მოგეხსენებათ აი მცირე ფერმერთა დახმარების პროგრამაში. აქედან თვითონ ვაუჩერი 51,000 კაცმა მიიღო. ეს ძალიან დიდი ციფრია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან ქვემო ქართლში მხოლოდ 515,000 კაცი ცხოვრობს. და სოფლისთან მოგეხსენებათ, რომ ქალაქში არის მოსახლეობა და ამიტომ ეს საკმაოდ დიდი ციფრია. ჩვენ ისე იმდენად ინტენსიურად მუშაობთ სამინისტროსთან, რომ ფაქტობრივად ქვემო ქართლი ერთ-ერთი მოწინავე არის სწორედ სოფლის მეურნეობის მიმართულებით. მოგესალმებით, რომ სწორედ სოფლის მეურნეობის განვითარება განსაკუთრებით აი დანერგე მომავალი იყო ძალიან საინტერესო ჩვენთვის. პირველად საკმაოდ სერიოზული ბაღები გავაშენეთ, შემდეგ იყო კაკლის ბაღები, მაგალითად შარშან დაფინანსდა სწორედ ამ პროგრამით და პირველივე წელს მოგცა მოსავალი ამ კაკლის ხეებმა სხვათა შორის თანამედროვე შინდლერის ჯიშის კაკლები დავნერგეთ და ამის გარდა მოგეხსენებათ რომ აი თუნდაც დღესაც კი უკვე ახალი პროგრამით შევედით ეს არის და სტარტაპი რომელიც ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს და სოფლის მეურნეობასაც მოემსახურება სტარტაპი ეს მართლა ესეთი უნიკალური პროგრამაა როცა სახელმწიფო მოდის იმაზე რომ დაგიდგეს გვერდით ფინანსებია სახელმწიფოს შენი მინიმუმია სწორედ ისა ესეთი მოგეხსენებათ რომ ფულს მთლიანად გაძლევს სახელმწიფო თითქმის 10%-ია მხოლოდ შენი რისკი და შეგიძლია რომ მთლიანად ამ ბიზნესის მეპატრონედ გადაიქცე და საკმაოდ დიდი თანხა 100,000 ლარი ესეთი თანხა რომელსაც ჩვენი ისეთი გამჭრიახი მეურნე ადამიანები ამას გამოიყენებენ და ძალიან ბევრი ჩვენთან სხვათა შორის ბევრი ისეთი ადამიანი ცხოვრობს რომელსაც აუცილებლად მიიღებს ამ პროგრამაში მონაწილეობას. რა შეეხება სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამებს, ოპონენტები ხშირად ამბობენ რომ ეს პროექტები იწვევს გლეხის გაზარმაცებას. რას უპასუხებდით მათ? არა მგონია რომ რამის მიმეს გაზარმაცება გამოიწვიოს ამან. უბრალოდ არის სოფლები, სადაც დაუშვათ მოსახლეობა ისეთი აქტიური ვერ არის. მე ვწუხვარ იმის გამო, აქ როგორც გითხარით, რომ დაიწყეთ კოოპერატიული მოძრაობა და სადღაც 180-მდე კოოპერატივი შეიქმნა უკვე. ეს ახალი მიმართულებაა და ბუნებრივია, რომ ცოტა ძნელია ადამიანები გაძნელებული აქვს კომუნიკაცია ერთმანეთში, გაძნელებული აქვს ცოტა შიში აქვს სიახლისადმი, მაგრამ ჩვენი მუნიციპალიტეტები აქტიურად მუშაობთ სწორედ ამათთან. ადგილზე თვითონ ჩვენი ხელმძღვანელების, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელების წარმომადგენლები ჩადიან და ადგილზე მუშაობენ მოსახლეობასთან. მეც არ მომწონს ბუნებრივია, რომ ესეთი რაღაც გარკვეული პასიურობა ჩანს, იმიტომ რომ მიჩვეულები იყვნენ ადამიანები, რომ სახელმწიფო მიწები გამოიყენებინათ და თვითონ კი ეს გადასახადიც კი არ გადაეხადათ. მაგრამ ეს იყო მიშვებული სახელმწიფოს მიერ და ეხლა ესეთი რაღაც აღარ არის, ბუნებრივია. ყველა თხოვს და თან გადავდივარ სხვა რელსებზე. თანაც მოგეხსენებათ, რომ კერძო ინვესტორები, რომლებიც საკმაოდ უხვად არიან ქვემო ქართლში, აძლევენ მაგალითს იმისას, თუ როგორ შეიძლება დავნერგოთ თანამედროვე აგროკულტურული დამუშავება, როგორ მოუაროთ ნიადაგებს, ეს მწირი ნიადაგები როგორ გავანაყოფიეროთ, როგორ ვიმუშაოთ, რომ თანამედროვე ერთი და იგივე ფართზე მივიღოთ ორჯერ და სამჯერ მეტი მოსავალი. და უკვე თვითონ კერძო ჩვენი გლეხებიც ჩაერთვნენ სხვათა შორის ამ
პროგრამებში და საკმაოდ ეხლა ინფორმაციის მიღება შედარებით გაადვილებულია და ამას ისიც დაეხმარა რომ აგროდაზღვა მოგეხსენებათ რომ ეს საკმაოდ საინტერესო პროექტი იყო ასევე რომელმაც გამოიწვია ის რომ თუკი ჩვენ თანაც ისეთ ბუნებრივ პირობებში ცხოვრობთ რომ ჩვენ მაინც და მაინც არა ვართ განებივრებული კარგი ამინდებით ხშირია სეტყვა და ისეთი ბუნებრივი მოვლენები რომლებიც პრობლემებს ქმნიან მე თვითონ განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში და ეს და აგროდაზღვა მისა საშუალება რომ ადამიანებმა სწორედ მოიხმაროს სწორედ გამოიყენონ და თამამები იყვნენ იმაში რომ აუნას გაურდებათ ის თუკი მიიღეს არალი. კარგით, რამდენიმე სოფელმა ბატონ პატა ვერ მიიღო მაღალმთიანი სოფლის სტატუსი და გარკვეული პრობლემები შეიქმნა სოფლებში, კონკრეტულად გეტყვით ტანძის მოსახლეობა მაგალითად აპროტესტებს იმას, რომ სოფელმა ვერ მიიღო ეს სტატუსი. თქვენ ჩართული ხართ ა პროცესებში, შეხვდით მოსახლეობას, რა საუბრობთ? ტანძიელებსაც შეხვდი, ტანძიელებს შეხვდი, მოგეხსენებათ რომ მე ვსაუბრე ყველა ნიუანსებზე აქ ბუნებრივია რომ ჩვენ ზოგიერთ სოფლებს რომლებიც მოშორებული არიან ცენტრიდან ძალიან უჭირთ და დახმარება ჭირდებათ. მაგრამ მე მაინც მინდა ვთქვა რომ მხოლოდ მაღალმთიანობის სტატუსის მიღება ეს არ არის პანაცეა, ეს არ არის გამოსავალი. ჩვენ ყველა მუნიციპალიტეტში შემავალ ასეთ განსაკუთრებულ სოფლებს როგორიც ტანძია, სხვანაირი პირობები უნდა შეუქმნათ. უნდა მიიღოთ რაღაც განსაკუთრებული პირობა და ამაზე ეს უნდა გამომდინარე იყოს სწორედ მუნიციპალიტეტიდან. თუ კი გვინდა ჩვენ განვითარება სოფლისა, აუცილებელი არ არის რომ აღალმთის სტატუსი მივანიჭოთ. ხშირად მართალია თქვენ წეგანი ხმარეთ სიტყვა რომ გააზარმაცა და არ მინდა რომ მაგალითად ეს მოსახლეობა გააზარმაცოს სწორედ იმან რომ მიიღონ დაუშვათ რაღაცა სტატუსი და შემდგომში არ მიმუშაოთ იმ მიმართულებით რომ გავერთიანდეთ, ერთად შევძლოთ რაღაც ახალ ინოვაციური პროექტების განხორციელება და სხვა დონეზე ავიყვანოთ და არ დაგვჭირდეს ასე ვთქვათ იმის სახელმწიფოს ესეთი დახმარება, ძალიან ისეთი პასიური დახმარება სახელმწიფოს. მე მიმაჩნია რომ სწორედ დასახვეწია ჯერ კიდევ, მე თვითონაც ამ თის კომისიის წევრი გახლავარ და დასახვეწია ზოგიერთი კრიტერიუმი კიდევ, იმიტომ რომ ზოგიერთ რაც მხოლოდ იმ სოფლის მდგომარეობას ვერ ასახავ ფუნქციონზე. მითუმეტეს თუ იმ სოფელში არ ჩახვედი, თუ არ ნახე რა მდგომარეობა ზუსტად რა უჭით, ზოგიერთ ეს პატარა დეტალმა შეიძლება განაპირობოს ამ სოფლის ბედი. და თუ კი მაგალითად ჩვენ იმას ვიტყვით, რომ აი მოსახლეობა არ იცლებოდა თურმე, მაგრამ თუ სულ დაცლილია მოსახლეობა, როგორ დაიცლება? ხო ასეა. თუ დაცლილი იყო ეს სოფელი თითქმის, მე იმის შემდეგ ბუნებრივია, რომ ბოლო 10 წელი ან 15 წელი ვერ დაიცლებოდა. კიდევ რაღა უნდა დაცლილიყო, მთლიანად დაცლილი იყო. ამიტომ აი ეს ზოგიერთი კრიტერიუმი 25%-მა დატოვა, როგორც ვიცით, სოფელი ტანძია და დემოგრაფიული პრობლემებიც არის ამ სოფელში. იცით სხვა სოფლებიც უფრო მეტმა დატოვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი რაც შეეხება ტანძიას მართლა რაღაც განსაკუთრებული სტატუსი უნდა მიიღოს. წინ იმყოფებოდა ჩვენი გადამღები ჯგუფი და დეტალურად ქონდა ეს პრობლემები გაშუქებული საინფორმაციო სამსახურს. მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ ეს სტატუსი მთისა არ გამოგვადგება ჩვენ აქ იგი ზუსტად ტანძიას და ისეთ დასახლებებს, სადაც რომელსაც სხვა მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის, ტურიზმისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ტანძიასთან დაკავშირებით. არა, ბუნებრივია რომ ჩვენ მუშაობთ მაღაზე ამ კრიტერიუმების დახვეწაზეც და პლუს ტანძიის და კიდევ ჭიმჭავის და სხვა სოფლების, ასე ვთქვათ, მივიყვანოთ სტატუსამდე. მუშაობთ ამ მიმართულებით. ეს არა, ეს მუდმივი პროცესია. ანუ შესაძლოა რომ სტატუსი ქონდეს მაღალმთიანი. რა თქმა უნდა, გამორიცხული არ არის, ამაზე ვმუშაობთ. ვაგრძელებთ მუშაობას მუნიციპალიტეტთან და თვითონ თის კანონ თის საბჭოსთან ერთად მუშაობთ ჩვენ ამაზე. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თვითონ რა ჩვენ გვაქვს რამდენიმე ისეთი სერიოზული დასახლება ქვემო ქართლში, რომელთაც განსაკუთრებული სტატუსები უნდა მივცეთ იმის მიმართულებით, რომ ისინი სხვანაირად უნდა განვითარდნენ და სხვა წვლილი უნდა შეიტანონ ამ განვითარებამ, სხვანაირი წვლილი უნდა შეიტანონ ქვეყნის განვითარებაში. კარგით, გასაგებია, რა შეეხება სოციალურ პროგრამებს? ძალიან ბევრი ისაუბრეთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. სოციალური პროგრამები რამდენად წარმატებით ხორციელდება რეგიონში და როგორ ხორციელდება, როგორ შეაფასებდით ამ პროგრამების განხორციელებას? ისეთ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ იცით, რომ ერთ-ერთი წარმატებული იყო ბოლო წლები სწორედ სოციალური მიმართულებით და
ჩვენ ყველა მუნიციპალიტეტში ერთნაირი მდგომარეობა არ აქვს, იმიტომ რომ იმის მიხედვით თუ როგორი ძლიერია მუნიციპალიტეტი, ამის მიხედვით არის რომ ზოგიერთ სერვისს ვერ თავაზობთ ჩვენ ბენეფიციარებს, მაგრამ მიუხედავად ამისა თითქმის შეწყდა მოქალაქეების საჩივრები ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ყველა იღებს დახმარებას და მე რადგან მე მაინც ძალიან ბევრს მოძრაობ სოფლებში, დაბებში, ქალაქებში, მაინც მიუხედავად ამისა მაინც უკმაყოფილო ხალხს ხვდები. ხვდები ადამიანებს, რომლებსაც მოუხსნეს ეს სტატუსი, მაგალითად სოციალური და სოციალურად დაუცველის. იმის გამო მოუხსნეს, რომ რაღაც ქულები ვერ დააგროვა, ან ქულები მეტი ქონდა. მოგესალმებათ, რომ ეს ყველაფერი არ არის იმაზე აგებული და ხშირად ადრე იყო, რომ ადამიანების არაკეთეს ინდივიდუალებაზეც იყო, რომ მოდიოდნენ ადამიანები, რაღაცას ანკეტებს ვერ ავსებდნენ სწორად, ან არ ავსებდნენ სწორად, მაგრამ ახლა ეს ყველაფერი გადავიდა, თითქოს გახდა ავტომატიზებული და ამ ავტომატიზებულად შეფასებამ, ქულების შეფასებამ, მაინც ავტომატი თავის ხარვეზებს იძლევა ბუნებრივია და ჩვენ მუდმივად ვიღებთ აი ესეთ შემთხვევა, როცა გვაქვს გამონაკლისი შემთხვევა, როცა ადამიანი ამ სტატუსს ვერ ღებულობს, ან რაღაცა დახმარებას ვერ ღებულობს. ჩვენი იურისტები არიან ჩართული, რომ გზა ვაჩვენოთ, დავეხმაროთ, ვიყოთ ხიდი, ერთგვარი ხიდი, რომელიც ცენტრალურ ხელისუფლებასთან ადგილზე და ძალიან სწრაფად ვერევით ხოლმე აი ესეთ საქმეებში, ასეთ თითოეული ადამიანის ბედი, თითოეული პიროვნების ბედი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. სოციალური პროგრამებისთვის გამოყოფილი თანხა რამდენად არის საკმარისი, ბატონ პატა? როგორ ფიქრობთ, ინფრასტრუქტურულ პროექტებზე უფრო მეტი ხომ არის ხარჯი? მე მაგალითად ხომ ვიტყარც, ვიცი რომ უცხოურ ბერ ქვეყანაში ის სოციალური დახმარებები რაც არის უცხოეთში, არა თითქოს ერთ შეხედვით დიდია, მაგრამ შედარებაც არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან ბევრი ისეთი სოციალური დახმარება, ბევრ რამეში, ისეთ რამეში ვეხმარებით ადამიანებს, რომელსაც ვერ შეედრება, ასე ვთქვათ, სხვა უცხო ქვეყნები, აი მოწინავე ქვეყნები რო არიან და უშო და როითულებიან ევროპულ ევროკავშირის წევრ ქვეყნებად, ბევრ რამეში, ისეთ რამეში ვეხმარებით ჩვენ მოქალაქეებს, რომ გაგიკვირდებათ. მაგალითად ბოლნიში მოგეხსენებათ, რომ ეს საკმაოდ ისეთი მზარდი მმართველობის რაიონია და ჩვენ ფაქტობრივად წინასწარ შევისწავლეთ ჩვენი ბავშვები და ახალგაზრდები, შევისწავლეთ და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრს ჰქონდა პრობლემები მეტყველების და კომუნიკაციის და იმის გამო რომ ბევრი დაგვიგროვდა, ჩვენ დავიწყეთ, ვთხოვეთ ერთ-ერთ ყველაზე უფრო მოწინავე კერძო სტრუქტურას, რომ დახმარებოდა ამაში. ჯერ თავიდან, რა თქმა უნდა, ეს დახმარება იყო ისეთი აქციის სახით და შემდგომში როცა ვნახეთ, რომ ეს სერიოზული პრობლემა იყო, არა მთლიანად მთელი მოსახლეობისთვის, ჩვენ ვთხოვეთ, რომ იქ დაფუძნებული იყო და შეექმნა თავისი დანაყოფი და შემდგომში მუნიციპალიტეტმა დააფინანსა ის ბენეფიციარები, ის ბავშვები, რომლებიც აქ მკურნალობას უნდა გაევლოთ. ანუ უფასოდ მკურნალობენ ეს ბავშვები? ფაქტობრივად აღმოჩნდა, რომ ბავშვები, ეს ჩვენი ბავშვები ძალიან ბევრი უკვე განიკურნა, იმიტომ რომ იქ ბევრი ზოგანი ოპერაციული ჩარევა იყო საჭირო, ზოგან სპეციალური ტრენინგები იყო საჭირო და ეს ამან ისეთი ძალიან კარგი შედეგი გამოიღო. თითქმის ასობით ბავშვს უკვე გაეწია დახმარება და წარმატებული პროექტი გავა, რა თქმა უნდა, და ასევე სხვაც. მოგესალმებით, რომ თითქმის სამედიცინო ყველა პროექტები თითქმის ყველა უფასოა, რაღაც გარკვეული მიზერული არის თვითონ ბენეფიციარის მხრიდან დახმარება, ასევე მოხუცების დახმარება, ასევე სტუდენტების დაფინანსება, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტებია, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტი ამაში ეხმარება მოსახლეობას და ეს დიდი შეღავათია მათთვის. კარგი, 7 მუნიციპალიტეტიდან მოწინავე რომელია საინტერესოა თქვენ, რომელს გამოყოფდით როგორც მენეჯმენტის კუთხით, ასევე პროექტების განხორციელების თვალსაზრისით? მე როგორც ვთქვი, ახლა ცოტა მეტი ვილაპარაკე ბოლნისზე, მაგრამ მარნეულიც საკმაოდ წარმატებულად მართავს, იმიტომ რომ მარნეული საკმაოდ რთული რაიონია და ახლა მოგეხსენებათ, რომ ეგრეთ წალკა და დმანისი და თეთრიწყარო შედარებით პატარა მუნიციპალიტეტებია და შედარებით თითქოს ადვილი უნდა იყოს მართვა. მაგრამ ასე რომ ვერ შევადარებთ, თითქოს ერთი და იგივე პრობლემებია ყველგან, მაგრამ როცა 5-ჯერ 10-ჯერ მეტია მოსახლეობა, მაშინ განსხვავებულია, ბუნებრივია.
თუმცა აი როგორც გითხრათ ახლა გააჩნია ზოგი უფრო ძლიერია დაუშვათ მენეჯმენტში და ინფრასტრუქტურულ პროექტებში ზოგი უფრო მეც მუშაობს ადამიანებთან და ნაკლებია დაუშვათ იქ პრობლემები რომელიც და მოსახლეობის ჩართულობაზე მუშაობს თვითონ ურთიერთობებზე მუშაობს ასე და რაც შეეხება აი სოციალური მიმართულებით თითქმის ყველა კარგად მუშაობს ყველა. ბატონო, ბატ არ გიხსენებიათ გარდაბნის მუნიციპალიტეტი, მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალიტეტს ყავს ახალი გამგებელი. საინტერესოა, როგორ შეაფასებდით მის მუშაობას? განახორციელა უკვე რაიმე მნიშვნელოვანი პროექტები, რითაც დაიმსახურა თქვენი მოწონება? იცით, ჩემი მოწონების დასამსახურებლად, რა თქმა უნდა, არ ჭირდება რომ გოჩა ჯამარაულმა ჩემ მოწონებულს რამე გააკეთოს. ბატონო, თქვენ ხართ მხარის პირველი პირი და მნიშვნელოვანი იქნება, მაგრამ არა, მხოლოდ ჩემ მოწონებულად არა. თავარია რომ ის დაინტერესებულია რომ ხალხისთვის პირველი რაც მოვიდა და რაც ნახა ის ხო ყველაზე რაც მომეწონა მისგან ეს იყო რომ ძალიან არის მოტივირებული იმის რომ დაეხმაროს ხალხს. მან რაღაც ინოვაციური პროექტიც კი შექმნა იმისთვის რომ აი განსაკუთრებით ის ადამიანები რომლებიც ვერ თუკი ვიღაცა ვერ იღებდა დახმარებას სამედიცინო დახმარებას ის დახმარებოდა ამაში და ამისთვის რაღაც ფონდიც კი ჩამოაყალიბა რა შეეხება პროექტებს პროექტების განხორციელებაში ფაქტობრივად გუნდი მაინც მუშაობს მე არ ვიტყოდი მე ვერ ვიტყოდი რომ დაუშვათ ახლა რა იცით როგორი ძნელია ეს ხო ისეთი პროცესია თანდათანობით უნდა ნახო გაეცნო სიტუაციას თან გარდაბანი საკმაოდ რთული რაიონია რთულია სამართავად და მეხუთე გამგებელი გამოიცვალა და აი ამის გამო თვითონ ეს მართვის პრობლემა მენეჯმენტის პრობლემა ყოველთვის იყო ძალიან სერიოზული პრობლემა იყო. ჩვენ თითქმის ერთი ყველა ერთი გუნდი ვარ და მუშაობთ იმისათვის რომ შევძლოთ თუ კი რაღაცა ხაროზები არის სადმე გამოვასწოროთ ერთობლივად. გამართლებს ხალხის იმედებს მეხუთე გამგებელი? მეხუთე გამგებელი რატომ მეხუთე? თქვენ თქვით რომ ხუთი გამგებელი გამოიცვალა. ა მეხუთე? მუნიციპალიტეტმა. ფიქრობ გამართლებს. კი, გამართლებს, იმიტომ რომ გუნდი უნდა შევქონათ, თავარია გუნდი და გუნდი ყალიბდება. კარგით. ძალიან დიდი მადლობა პასუხისთვის გადაცემაში რეკლამის დრო პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში ისევ დაბრუნდებით, ასე რომ დარჩით ჩვენს არხზე. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენეთ რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარია ქვემოქართლის გუბერნატორი პატა ხიზანაშვილი. ბატონო პატა, პროექტებს დავუბრუნდეთ. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, რომელ პროექტს მიიჩნევთ ყველაზე წარმატებულად და რომელ პროექტებს გამოყოფდით იმ პროექტებს შორის, რომელიც განხორციელდა უკვე ჩვენს რეგიონში. ან თუნდაც მიმდინარეობს პროცესი. მიმაჩნია რომ სწორედ რუსთავისა და თბილისის დაკავშირება როგორც ორი ქალაქისა და გაერთიანება იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება ჩვენი ეკონომიკის განვითარებისა და საერთოდ ეს მიმავალი ავტობანი რომელიც თბილისს დააკავშირებს წითელ ხიდთან ეს ავტობანი იქნება ყველაზე უფრო დიდი პროექტი და მოგესალმებათ რომ რაღაცა ნაწილი ამ პროექტისა უკვე დასრულებულია აქვს აქ გარკვეული რაღაც ხარვეზები ალბათ არსებობს იმიტომ რომ რაღაც დროშიც გაიწელა და ეს პრობლემას ქმნის რა თქმა უნდა მოძრაობისა თუმცა მიმაჩნია რომ ეს პროექტი მაინც მივა ბოლომდე და ჩვენ ნახავთ რომ აი აქედან რუსთავი უკვე განვითარებას იწყებს და უკვე რამდენიმე პროექტი არსებობს ეს იქნება დეველოპერული პროექტები რომელიც უკვე მოძრაობს თბილისის მიმართულებით და იქით დაიწყებს მოძრაობას და ასევე თბილისიდან მომავალი ფაქტობრივად ეს ორი ქალაქი გაერთიანდება და შექმნის ერთ უფრო მძლავრ მიმართულებას მძლავრ კავშირს. ხაროზებში რას გულისხმობთ ბატონო პატა? შესრულებულ სამუშაოებს რა თქმა უნდა საჭირო რა თქმა უნდა მე დარწმუნებული ვარ იმაში და პრინციპში ჩემთვის ცნობილია რომ იყო ხარვეზები სწორედ სამუშაოს შესრულების ხარისში. და ეს მოგეხსენებათ რომ თვითონ ის შუა პროექტი, ანუ მოგეხსენებათ რომ სამ პროექტად იყო ეს პროექტი და ეს შუა პროექტი, რომელიც ჯერჯერობით ხოლო და ახლა ტენდერი გამოცხადა და დაპროექტებულია, ეს პროექტი აღმოჩნდა რომ ძალიან გაიწელა და ამან მთლიანად მოაქცია ის მოაქცია რომ ეს ორი კავშირი, ეს ორი უკვე დამთავრებული პროექტი ერთმანეთთან ვერ დაკავშირდა. ნაწილი უფრო სწორად ამ პროექტისა. მოგესალმებით რომ ახლა უკვე სამინისტროში ცვლილებები და ახალი დეპარტამენტის თავმჯდომარე მოვიდა, საგზაო დეპარტამენტისა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე აღნიშნულ ხარვეზებს გამოასწორებს და შეძლებს რომ ის პრობლემა რომელიც არსებობს, ისე არავინ არ ჩაიბარებს ამ პროექტს, თუ კი არ იქნება მიყვანილი ბოლომდე
ყველა ის ნიუანსი, რომელიც ესე აუცილებელი ამ მნიშვნელოვანი გზისთვის, რომელიც მოგეხსენებათ, რომ უნდა გახდეს ერთ-ერთი სატრანზიტო. ვადეც რა შეეხება, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, როდის დასრულდება ეს მაგისტრალი? გახსოვთ, რომ ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით, რომ ერთი წლის წინ უნდა დასრულებულიყო ეს პროექტი, ყოველ შემთხვევაში ეს ნაწილი, მაგრამ ეხლა გადაინაცვლა ამან და იცით, არის ეს იყო აქ ობიექტური მიზეზებიც. ობიექტური მიზეზები რაც იყო დაკავშირებული დაპროექტების პრობლემასთან, ადგილობრივ მოსახლეობასთან, იქ მოგესანებათ, რომ ადვილად არ ხორციელდება ხოლმე თვითონ მოსახლეობასთან მოლაპარაკება. მერე შეიცვალა ეს პროექტი და ამან გამოიწვია, რა თქმა უნდა, გარკვეული სულელებები თვითონ ვადებში. კარგით, და სხვა პროექტებზეც რომ ვისაუბროთ, გარდა თბილისი-რუსთავის მაგისტრალისა, კიდევ რომელ პროექტს მიიჩნევთ წარმატებულად? ყველაზე წარმატებული პროექტია მაგალითად ბოლნისში წყალმომარაგებისა და კანალიზაციის პროექტები, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, თითქმის 5 მილიონამდე ლარი დაიხარჯა ამაში და ეს პროექტები მიმდინარეობს კიდევ და მომავალ წელს მთლიანად დასრულდება. აბსოლუტურად ყოველას 24 საათიანი მომარაგება უნდა ქონდეს წყლის. ბოლნისი ყოველთვის იყო ესეთი უწყლო ქალაქი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამას გამოყვე როგორც იქნა ეს გადატეხილი, ასე ვთქვათ, ეს პრობლემა შუაში. ასევე მარნეულში რამდენიმე პროექტი მიმდინარეობს, მოგეხსენებათ, რომ წელს ალბათ წელს დასრულდება ასევე ბიბლიოთეკის მშენებლობის პროექტი. ამის გარდა გითხარით, რომ საბავშვო ბაღები, რომელიც მიმდინარეობს ყველა თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში, მიმდინარეობს ახალი საბავშვო ბაღებისა და ძველების რეაბილიტაცია, აბსოლუტურად სრულყოფილი რეაბილიტაცია. აყურებს ახლა აქვს საშუალება, რომ კადრში ნახოს ის პროექტები, რომელიც მიმდინარეობს ან დასრულებულია უკვე ჩვენს რეგიონში. და შეხება საბავშვო მოედნებს, ახლა კადრში ვნახეთ ბატონ პატა, იყო პრიორიტეტი საბავშვო ბაღები მოედნების კეთილმოწყობა? რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენმა ბავშვებმა მიიღონ, თავისუფლად მიიღონ ამ ასე ვთქვათ მოედნებთან და გასართობ მოედნებთან, სავარჯიშო მოედნებთან და ეს განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა. განსაკუთრებით ეს უფრო რუსთავში, მარნეულში და ზოგიერთ მუნიციპალიტეტში კიდევ სადაც უკვე დამთავრდა ეს მოედნები და ჩვენ ამას ვაპირებთ, რომ აი სწორედ რუსთავის გამოცდილება, რუსთავში კიდე რამდენიმე ადგილას ფიქრობთ, რომ ასეთივე განსაკუთრებით იქ სადაც სკოლებია და სადაც ძალიან ბევრია მოსახლეობა, იქ აუცილებლად ჭირდებათ ასეთი გასართობი მოედნები. ესეთი მოედნები აუცილებელია, რომ ასევე ყველა დიდ ცენტრებში განსაკუთრებით სკოლებთან ახლოს გავაკეთოთ. კარგი, რა შეეხება ინვესტიციებს ჩვენს რეგიონში? ამ მხრივ რა ხდება? არ ყოფილა ეს ძალიან ადვილი საქმე, მოგეხსენებათ, რომ აი რომ დავიწყოთ, ძალიან ბევრს მუშაობთ ამ მიმართულებით და ჯერჯერობით აი მოგეხსენებათ, რომ იმაში სოფელ პანტიანში, რომელიც დმანის რაიონშია, იქ არის ძალიან კარგი ტბა და სწორედ ამ ტბასთან, როგორც იქნა ჩვენ კაიზერის ფირმა მოვიზიდეთ და მოვიზიდეთ ჩვენი რეგიონალური განვითარების სააგენტოს მეშვეობით და უკვე დაიწყო, მან შეიძინა უკვე ეგ ტერიტორია, იქ აკეთებს დასვენებელ კომპლექსებს, უკვე დაიწყო მუშაობა ამაზე და ფიქრობ, რომ სწორედ გადაიქცევა ეს დასასვენებელ ძალიან კარგ კურორტად გადაიქცევა ის ადგილი ზუსტად. ასევე გვაქვს რაღაც პროექტები ბოლნიშიც, ბოლნიში ეს პოლადაურის მიმართულებაზე და ასევე წალკაშიც. ბუნებრივია, რომ ჩვენი მხარე არის ძალიან მნიშვნელოვანი ტურიზმისთვის და ტურიზმის განვითარებისთვის და ამიტომ ეს ჩვენი ინვესტიციები უნდა დავაკავშიროთ სწორედ ტურიზმთან. და ის იდეა, რომ ჩვენ ქვემო ქართლში, განსაკუთრებით აი სადაც აქვს დმანისის სიონი, ბოლნისის სიონი და წუღრუხაშენი, აქ ჩვენ ტურისტებს უნდა შეუქმნათ სიტუაცია, რომ ისინი ჩამოვიდნენ და ნახონ, თვითონ დაისვენონ და იყოს კომფორტული პირობები იმისთვის, რომ რამდენიმე დღე მაინც გაჩერდნენ. ასურეთთან დაკავშირებით ჰქონდათ ძალიან დიდი გეგმები, რა ხდება ბატონ პატა, აკეთებთ ასურეთს? კი, ასურეთში ფაქტობრივად უკვე დაპროექტება დამთავრდა ასურეთისა და ასურეთში დიდი გეგმები გვაქვს იმის და ასურეთში, ბოლნისში, ასევე თრიალეთში გვექნება რეაბილიტაციის პროექტები, ეს გერმანულ სოფლებს რაც ეხება. დაახლოებით 5 მილიონი გამოყოფილია უკვე ასურეთის ასურეთთან დაკავშირებით, იქ ცენტრალური გზა აღდგება,
ასევე მოვაწესრიგებთ სასაფლაოსა და რაც თავარია მოგესალმებათ რომ ლუთერანული ტაძარი რომელიც იყო თვითონ ასურეთის ცენტრში მშენებები ჰქონდა და ის არის მოსაწესრიგებელი ასევე ასევე გვაქვს ბოლნიში ეს მიმართულება და ბოლნიში უკვე თითქმის იგივე დაახლოებით 5 მილიონით ვაკეთებთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ეს იქნება მუზეუმი სადაც როგორც გერმანული იქნება სექციები გერმანული კულტურის ასევე იქნება ჩვენი ცნობილი ოქროს დამუშავების და იქნება ოქროს საბადოების ასევე იქნება ის პირველი ქართული წარწერა და ის ყველაფერი რაც ასე უხვად არის ქვემო ქართლში თავს მოიყრის სწორედ აი ამ პროექტში და ეს მშენებლობა უკვე მიმდინარეობს. კარგი, დასაქმების კუთხით რა ხდება? ძირითადი პრობლემა მაინც დღეს დამეთანხმებით ალბათ რომ დასაქმება შეიქმნა სამუშაო ადგილები ამ ბოლო რამდენიმე ხნის განმავლობაში. ხო, იცით რომ ძნელია რომ აღრიცხო ეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გახდა თვით დასაქმებული, როცა ადამიანმა მოიპოვა საშუალება რომ თვითონ შექმნას საწარმო, თვითონ დაიწყოს მუშაობა, ის თვითონ ეძებს აქეთ მუშახელს და დაახლოებით მთლიანად დაახლოებით 60 ადამიანმა მოიპოვა თავისი 60000 ადამიანს საქართველოში მოიპოვა თავისთვის სამუშაო ადგილი. ანუ დასაქმდნენ თვითონ ეს ადამიანები, მაგრამ მაგის გარდა მე უბრალოდ ერთადერთი მაქვს საზომი იმისა თუ როგორ აკითხავენ და როგორ გვაკითხავენ მერიას, როგორ აკითხავენ მუნიციპალიტეტებს სამსახურის მაძიებლები. და აღმოჩნდა რომ იცით ტრადიციით კარგი სიტუაცია არ აქვს, ანუ კვალიფიციური ხალხი გვაკლია და ის ვინც ითხოვს სამუშაოს, ისინი დაუშვათ შესაბამისი კვალიფიკაცია არ გააჩნიათ. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი გადამზადება შესაბამისი მოთხოვნილების მიხედვით. ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები მოგეხსენებათ რომ ბევრი მიმართულებით მუშაობა სამუშაო მიმდინარეობს და ამ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ძალიან მჭიდრო კონტაქტი გვაქვს მაგალითად BP-სთან, რომელთაც საერთაშორისო ერთად ვატარებთ სემინარებს, ერთად მუშაობთ მუშახელის მოძიებაზე, ძალიან გამჭვირვალე სხვათა შორის და რო გითხრათ რომ აი თითქმის BP-საც ძალიან უჭირს რომ ადგილობრივი მუშახელი დაიკმაყოფილოს, თუმცა ჩვენ ყველა ინვესტორთან გვაქვს ასეთი პირობა რომ პირველ რიგში 90% უნდა დააკმაყოფილოს სამსახურის ადგილობრივი მოსახლეობა. ასრულებენ ამ მოთხოვნას. რა თქმა უნდა, ასრულებენ, მაგრამ არის შემთხვევები, როცა აი მაღალი კვალიფიკაციის შემდუღებლები არ არის, ვერ პოულობ, ძალიან ცოტა. ამისათვის ხდება, რომ ისინი თვითონ სპეციალისტებს პოულობენ, ეძებენ, გამოითხოვენ, ძვირი უჯდებათ ესეთი ადამიანების შენახვა, ბუნებრივია, უფრო მეტის გადახდა საჭირო ასეთი კვალიფიციური კადრებისა, მაგრამ ჩვენ ამ მიმართულებით არ უნდა გავჩერდეთ და მოგესალმებით რომ ჩვენ მომთავრობთ სწორედ აი ეს პროფესიული განათლების სისტემა. სისტემის აღდგენა დააყენა ერთ-ერთ პრიორიტეტად. კარგი, მაყურებელი გვიკავშირდება საღამოშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლია დასვა შეკითხვა. საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. ბატონო პაატა, ამირანი ვარ მაჭარაშვილი. დღეს პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა რომ მიწების ლეგალიზაცია დაიწყო ვითომ. აი ანალოგიური მაგალითი მოიყვანა, როგორც მე ვარ, რომ 8 წლის განმავლობაში აქვს ეს მიწა მიტაცებული თუ როგორღაცა და ვითომ იქნება გაფორმება და რამდენად სიმართლე შეეფარდება ეს. დიდი მადლობა კითხვისთვის. დიდი მადლობა ბატონო, დიდი მადლობა კითხვისთვის და უნდა გითხრათ, რომ უკანასკნელ ხანს იუსტიციის სამინისტრო იყო ინიციატორი იმისა, რომ რაც დაკავშირებულია მიწების ფლობასთან, განკარგვასთან, მათ აღრიცხვასთან, იმ პრობლემებთან, რაც არის მიწასთან, მიწის ფლობელთან, ერთმანეთთან ურთიერთდავებთან და გადაფარვებთან, ამ მიმართულებით თვითონ დაიწყო საკანონმდებლო ცვლილებები და ბუნებრივია, რომ თავობა მუდმივად არის ჩართული ამ პროცესში. ჩვენ ვიცით, რომ ესეთი პრობლემა არსებობს, მათ შორის ეს პრობლემა არსებობს რუსთავშიც და ჩვენ ძალიან აქტიურად ვართ ჩართული ამ პროცესში. როგორც კი შესაბამისი ცვლილებები მოხდება, ჩვენ მზადა ვართ, რომ მოქალაქეებს ჩვენ ყავს აღრიცხვა ამ ადამიანებისა, ჩვენ გვაქვს მათი ტელეფონები და როგორც კი დახავთ, რომ შესაბამისი ცვლილებები განხორციელდება, ჩვენ მათ იურიდიულ დახმარებასაც აღმოუჩენთ, ვასწავლით თუ როგორ უნდა მოხდეს ამ მიწების დაკანონება და აუცილებლად დავეხმარებით ყველანაირად, რაც საშუალება გაგვაჩნია. კარგით, გადავედეთ რუსთავზე. რუსთავში მიმდინარე პროცესებს როგორ შეფასებას მისცემთ?
ბოლოს წლებში რუსთავი ძალიან განვითარდა და მე არც მეგონა თუ აი ამ მოკლე ხანში ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდებოდა. მე არ ვამბობ იმას, რომ მარტო გზები იგება, ტროტუარები, ახალი ველოსიპედით სავალი გზები იგება, დაიწყო ფასადებისა და სახლების რემონტი გასაკუთრებით, აი მოგეხსენებათ რომ კოსტავაზე. მაგრამ ასევე გასართობი მოედნები ძალიან ბევრი, პარკის რეაბილიტაცია. ეს ყველაფერი თითქოს ერთი შეხედვით ძალიან ისეთი აქტიური არ არის, მაგრამ სინამდვილეში საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანია. ხალხმა დაინახა თვითონ და უახლოეს ხანში არა მარტო ეს პროექტები, არამედ ძალიან სერიოზული პროექტები განხორციელდება რუსთავში. მოგესალმებით, რომ შემოდის მაკდონალდსი, ასევე ვენდისი შემოდის, აქ კარფური შემოდის, ძალიან ისეთი შემოსასვლელში იქნება კარფურის ძალიან დიდი პროექტია, უკვე ფაქტობრივად პროექტი დასრულებულია და აი შეიძლება შემოდგომაზე სექტემბერში ჩაეყაროს უკვე საფუძველი და დაიწყოს და 2017-ში დამთავრდეს. და მასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვნად მეჩნია საცხოვრისების აშენება და ჩვენ ამ მიმართულებით ბევრს ვმუშაობთ. რამდენიმე ათეული ინვესტორი ყავს უკვე და გვინდა რომ ჩვენ ისე მემუშაოთ მათ, რომ მოგესალმებით, რომ აი აქეთ რუსთავის შემოსასვლელის ხარე ძალიან გასავითარებელია და თანაც ჩვენი მოძველებული შენობები, რომელიც ქალაქში, ეხლა უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ გავაახლოთ საცხოვრებელი ფონდი. ამ ფონდის განახლებაზე ფიქრობს როგორც ჩვენი ადმინისტრაცია, ჩვენი სახელმწიფო თავრობა, ასევე მერია მუშაობს ძალიან ბევრს, ბევრი საინტერესო პროექტი აქვს და უკვე რამდენიმე უკვე დაიგახორცელებაა და უკვე ისიც კი დამთავრდა, აუქციონებიც კი დამთავრდა, ასე რომ საკმაოდ პერსპექტიულ მიმართულება არის ეს რუსთავში. კარგით, კულტურის და სპორტის სფეროს განვითარებისთვის მიმდინარე პროექტებიც რომ მიმოვიხილოთ, რა კეთდება ამ სფეროების განვითარებისთვის ჩვენს რეგიონში? ჩვენ დიდი სურვილი ჰქონდა რომ სპორტის სასახლე მოგვესწრო და აღვშენებინა რუსთავში, იმიტომ რომ შეჯიბრებების ჩატარება გვიხდება ჯერ კიდევ ეგრეთ წოდებული აზოტის დარბაზში. იქაც მოხდა გარკვეული რეაბილიტაცია ამ დარბაზისა. იქ რამდენიმე ახალი დარბაზი გაიხსნა. მოგეხსენებათ, რომ ქვემო ქართლში ძალიან ფიზიკურად ძალიან ძლიერი ხალხი ცხოვრობს და განსაკუთრებით პოპულარულია ჭიდაობების სახეობები, ძალოსნობა და ჩვენ ეხლა შევეცადეთ, რომ აი განსაკუთრებით სპორტის ოლიმპიურ სახეობებს მივცეთ ძალიან დიდი პრიორიტეტი. ბევრი დარბაზი გარემონტდა და ასევე კიდევ გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ სპორტი ძალიან განვითარდეს თვითონ როგორც რუსთავში და რუსთავი გადაიქცეს როგორც ცენტრად ქვემო ქართლისა, სადაც შეიძლება რომ ესეთი სამხარეო შეჯიბრებები გაიმართოს. სპორტს უფრო მეტი ყურადღება ხომ არ ექცევა ვიდრე კულტურას? არა, კულტურას უფრო მეტი ყურადღება ექცევა. კულტურას უფრო მეტი ყურადღება ექცევა, იმიტომ თითქმის ყველა სკოლაში არის ფოლკლორული ანსამბლი. ისე განვითარდა რომ მე ძალიან ხშირად შევხვედრი ვარ ჩვენი ქვეყნის სხვა რაიონებში და მუნიციპალიტეტებში ანსამბლებს, რომლებიც არიან რუსთაველები და რუსთავში ამ ხრივაც ძალიან ცეთ წარმატებული ხალხი ცხოვრობს. ანსამბლები, რომლებიც მონაწილეობენ ფესტივალები, ჩვენ ვერ ვასწრებთ რომ თვალი მივადევნოთ იმდენად ბევრი ასეთი კონკურსი, ხელოვნების კონკურსები, სპექტაკლები, იმდენად ბევრია რომ ჩვენ ვერ ვასწრებთ რომ თვალი მივადევნოთ ყველას, იმიტომ რომ თითქმის ყველა სკოლა ამაში ჩართული, თითქმის ყველა სასწავლებელია ჩართული ამაში და ბუნებრივია რომ ფაქტობრივად უკვე სამი თეატრი ფუნქციონირებს და ასევე ახალგაზრდული თეატრები იწყებენ მუშაობას ქვემო ქართლში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ კულტურას უფრო მეტი ყურადღება ექცევა და ალბათ ერთობლივად კულტურა და სპორტი, ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, რომელიც უნდა განვითარდეს და ვითარდება კიდეც. მათ შორის წალკაში, აი წარმოიდგინეთ, რომ წალკაში ძალიან განვითარებულია სპორტიც და ასევე ხელოვნებაც. მე 1 ივნისს გახდით დავისწარე ბავშვთა დღეს და იქ დაახლოებით 300 ბავშვი გამოდიოდა ძალიან კარგად ჩაცმულები, ფორმებში, როგორც სპორტულ, ასევე აი ესეთ კულტურულ ღონისძიებებში. კარგი, და სამომავლო გეგმები, საინტერესო არ ჩებით პოზზე თუ აპირებთ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას? კიდევ ერთხელ გისაოთ ამ კითხვას წინაგაცემაში, თქვენ თქვით რომ ჩებით. ხო, ჩეულები ძალიან ბუნებრივი კითხვაა. ვფიქრობ რომ იქნები იქ სადაც დაჭირდება ქვეყანას, შეიძლება ბანალურად ჟღერს მართალია, მაგრამ მაინც ვფიქრობ რომ
ჩემთვის თავ ძალიან მნიშვნელოვანი არ არის პოსტი. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ვემსახურო ხალხს. ვემსახურო და ის რაც პროექტიც მაქვს მე და ეს არის ჩემი ხალხის, ჩემი ქვემო ქართლისა და საქართველოს გაძლიერებისა და განჯანსაღების პროექტები, რომელიცაც ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ის განვახორციელო. ანუ ჯერჯერობით არ გვიმხელთ, მიიღებთ თუ არა არჩევნებში მონაწილეობას? არჩევნებში გარკვეულ წილად ალბათ მივიღებ მონაწილეობას იმ მიმართულებით, რომ არჩევნება ჩაიაროს ძალიან ცივილურად. ჩვენ უნდა ვისწავლოთ არჩევნები. ჩვენ უნდა ვისწავლოთ, როგორ მივცეთ გულით, როგორ ვის უნდა მივცეთ, რას უნდა მივცეთ ხმა. რატომ უნდა მივცეთ ხმა? ეს უნდა ვისწავლოთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ, ჩვენ როგორი სუფთები უნდა გავხდეთ თანდათან იმისათვის, რომ ჩვენმა ხალხმა შემდგომ არ ინანოს იმის გამო, რომ ვის მიცეს ხმა. და ჩვენ უნდა ვისწავლოთ გარჩევა კონსტრუქციულობისა და დანგრევისა. ძალიან ხშირად ხდება ის, რომ გავიწყდება, რომ თუ როგორი რა გზა გამოვიარეთ, თუ რა არის ჩვენი ქვეყნის განვითარება, რა ემორჩი, რა ექვემდებარება, რა უწევს პროგრესს და რა უწყობს ხელს პროგრესს ქვეყნისას. ეს შეიძლება რომ დაუშვათ 5 წლის წინ, 10 წლის წინ, აბსოლუტურად სხვანაირად შეიძლება დაგვიყენებინა, მაგრამ იმ დროს, როდესაც ევროპის კარი იღება, როდესაც ჩვენ ძალიან ცივილური ერი გადავდივართ სრულიად ახალ ურთიერთობებზე, ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან დიდი პასუხისგებლობა გვაკისრია თითოეულ ადამიანს, განსაკუთრებით მოხელეებს, რომლებაც უნდა შეძლონ, რომ კი არ უნდა იყვნენ ვიღაცის კონკრეტული წარმომადგენლები, ვიღაცა პიროვნებების ან ვიღაცა მიმართულების ან პარტიის, არამედ ისინი უნდა იყვნენ ყველა იმ ადამიანს, ვინც ხვალ უნდა გააკეთოს არჩევანი. მაგრამ ბატონო, კითხავთ, JFK-ის ჩატარებულ კვლევებს თუ ენდობით, მცირედით არის სხვაობა ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის? ენდობით ამ კვლევას? სამწუხაროდ ესეთი კვლევები ძალიან არ არის სანდო ბოლო ხანებში, განსაკუთრებით ეს კვლევები. მე ვადევნებ თვალყურს ამ კვლევებს, მაგრამ ეს ძალიან სასაცილოა, ზოგჯერ სატირელი რო არ იყოს. ძირითადად კვლევები არის თუ შენ ჩადიხარ ადამიანებთან და ესაუბრები ძალიან ბევრ ადამიანს, მიხვდები რომ ადამიანმა ისწავლეს გარჩევა, უკვე ისწავლეს, ჩვენმა ხალხმა ისწავლა გარჩევა ბოროტისა და კეთილის, ისწავლა პროგრესისა და რეგრესის, ისწავლა ნგრევისა და შენობის, ისწავლა ეს. Ну, იქნება, რა თქმა უნდა, პატარა ხარვეზები, მაგრამ ძალიან ცივილური იქნება ეს არჩევნები. ანუ კლუბს არენდობით გასაგებია. კარგით, მხარის პირველი პირის მოლოდინი როგორია მოახლებულ არჩევნებთან დაკავშირებით? რამდა დემოკრატიულად ჩატარდება ეს არჩევნები? გველოდებაც ხელი ზაფხული როგორია? ძალიან დემოკრატიული იქნება. არავის არ მივცემთ უფლებას, რომ არა ცივილურად მოიქცეს. ადამიანურად მომ, არა ის რომ რაღაცა დაუშვათ, რაღაც ადმინისტრაციული რესურსი იქნება გამოყენებული, არაფერი არ იქნება გამოყენებული. ძალიან ღიები ვიქნებით ამისთვის. უფლებების დაცვა იქნება ნომერ პირველი ამოცანა ჩვენთვის, ყველას უფლების განხორციელება. და არ იქნება რამე თუ ჩვენ ვისწავლეთ უკვე დემოკრატია. ძალიან ბევრმა ადამიანმა ხალხს აღარ უნდა, ხალხს უნდა შრომა, ხალხს უნდა შენება. იცით, დაახლოებით 20%-ით გაიზარდა თითოეულ მუნიციპალიტეტში ხალხის იქ ვინც ცხოვრობენ და ვინც შრომობენ მათი შემოსავლები. 20%-ით აი ამ მოკლე დროში ძალიან სერიოზული წინსვლა, 1/5-ით გაიზარდა. და ადამიანებს არ უნდათ რომ ხელი შეუშალოთ ამ შრომაში, აღმშენებლობაში. ვერავინ შეუშალეს ხელს. ქვეყანამ ისწავლა თავის დაცვაც და ყველას უფლებებს დავიცავთ აბსოლუტურად. არი ვერავინ შეზღუდავს ვინმეს. კარგით, არჩევანი არის ქართულ ხალხზე და მე წარმატებებს გისურვებ. ბატონ პატა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. დიდი მადლობა, მე კი წარმატებას ვუსურვებ ქართულ ხალხს, ქვემო ქართველებს და მემჯერა მათი სიბრძნისა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. სტუდია 4 დასრულებულია. დიდი მადლობა თქვენ, რომ გვიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. წარმატებით.